Ara Jansaghi urtiertoba da kommunikatsia meriasa da partiyas da deputats shoris me tumtsa marto nu kheli ro goishleba be ragatsis uketesa da strafat gaketebashi ekha tskhadia kho es Ara Jansaghi vitareba ar ari sasurveli magram u gitkhrat ro ekha amis gamo chven ragatsa tipis proyekt shevtsqet potshi da ar gavaketeb rames esi ar ari gavaketeb da upro mets gavaketeb magram tavistavat es ari problema mitumetes odesats კოალიციის და ჩვენი გუნდის და პირადად ჩვენი ჩემ ხარდაჭერითაც ადამიანი ხარ, როცა მერია მას მეტი პასუხისგებლობა აკისრია და მე ვერ წარმომედგინა თუ ის ჩვენ მოპირდაპირე საპირისპირო მხარეს დადგებოდა. მით უმეტეს არავინ არაფერს არ თხოვდა გარდა იმისა, რომ შეცდომა რო არ მოგივიდეს ჩვენ ყველა მოგეხმარებით ამაში რო გირჩიოთ, მათ შორის სამართლებრივ საკითხებზე, უბრალოდ საჭიროა რაღაცა გუნდთან კოორდინაცია. ხა მე ეს თქვა, რომ მე ვარ ერთადერთი აქ მთავარი და მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება და პატრულს უფროს დაურეკო და უთხრა, რომ შენ რო ვინმეს დააკავებ, მე შემითანხმე და როგორ ბედა ვიღაცის თაობაზე გაწყვეტილების მიღებას, მე გაჩვენებ სერს და თათფირებზე იბარებ და მე ვარ აქ ყველაფერი და არავის არაფერი არ კითხავს, უკაცრავად. მაგრამ ასეთი ფეოდალური აზროვნების მქონე ადამიანები ჩვენ წარსულში ჩავაბარეთ. ასეთი იყო სააკაშვილი, აბაშიძე და სხვები. და ესე რომ ასე ელაპარაკოს ქალაქის მერმა, რომ მე ვარ აქ და მე უნდა გადავწყვიტო მარტო, ესე პრემიერ მინისტრი არიღებს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას გუნდს ეთათფირება. მე მარტო არც ესეთი გადაწყვეტილება არ მემიღია. ყოველთვის გუნდს ვეძახი და ფოთელებს ვეძახი. მე უბნები, რომ თქვენ მირჩიეთ, თქვენ უკეთესად იცით და მე შევასრულებ ამას. ესე რომ ეხლა ვიღაცა სავარძელში ჩაჯდეს და მე ვარ და ჩემი ნაბადი, უკაცრავად თია, მაგრამ არ არის ეს მგონი ნორმალური და მე მგონია, რომ სრულიად არაჯანსაღი ხარება იქნება.